კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრი ადასტურებს, რომ 2007 წლის 8 ნოემბერს ტელეკომპანია იმედისთვის ლიცენზიის გაუქმების გადაწყვეტილება კომისიამ ზეწოლის შედეგად მიიღო. ამის შესახებ გიორგი ფრუიძემ 7 ნოემბრის საქმეზე მოწმედ დაკითხვისას განაცხადა. ფრუიძე 2007 წელს გადაწყვეტილების მიმღები ერთ-ერთი პირი იყო, თუმცა ამის მიუხედავად მისთვის იმედის საკითხის განხილვის შესახებ არც კი შეუტყობინებიათ და დოკუმენტის სხვა წევრებმა მისი ხელმოწერის გარეშე მიიღეს. მოწმის მტკიცებით კომისიის შენობაში შეიარაღებული პირები შევიდნენ, რაც ზეწოლა დაღიქმებოდა. პროკურატურამ კონსტიტუციური უსაფრთხოებისა და სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტების თანამშრომლებს დაკითხა. სპეცრაზმელები, რომლებიც 7 ნოემბერს სპეცოპერაციაში მონაწილეობდნენ, ამბობენ, რომ ტელეკომპანიაში ეთერის გათიშვისა და აპარატურის დაზიანების ბრძანებას ასრულებდნენ. იმ პირის სახელი და გვარი ამ მოწმეებს არ უხსენებიათ, ვინც ამ საქმეში ბრალდებული არიან, რომ მათგან მიიღეს რაიმე დავალება. მათ ახსენებს თავიანთი უშუალო ხელმძღვანელი პირები და მოგეხსენებათ, რომ ეს უშუალო ხელმძღვანელი პირები, ვინც მათ ჩვენებაში იქნა გაცხადებული, მოწმეულ საქმეზე ბრალდებული სტატუსითაც კი არ სარგებლობდა. დაიკითხნენ სპეცდანიშნულების რაზმის წევრები, რომელთაც დეტალურად განმარტეს, თუ როგორ იძალადეს ჟურნალისტებზე, როგორ გააძევეს ისინი ტელეიმედის შენობიდან და ადგილზე. ამ ყველაფერს კონტროლს უწევდა ერეკლე კოდუა და დავით ახალაია. სწორედ ეს პირები იყვნენ, რომლებიც უშუალოდ ივანე მერაბიშვილის მითითებით ადგილზე ახდენდნენ ამ დანაშაულებრივი ღონისძიების ხელმძღვანელობას.